Ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს 2017 წლის ამოქმედო გეგმამ მზადება საქართველოს იტალიის ბიზნეს ფორუმისთვის, რომელიც მარტში რომში გაიმართება. 2016 წელს განხორციელებული პროექტები და მიმდინარე სამუშაო ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელი ზვიად ჭუმბურიძეა ჩვენი სტუმარი. საღამოშთვის ბატონო ზვიად, მადლობა რომ ხართ ბიზნეს კონტრაქტის ეთერში. მოდით 2016 წელს განხორციელებული სამუშაოები დავიწყოთ. თქვენ რას გამოყოფდით თქვენი საბჭოს საქმიანობიდან 2016-ში და პროექტები, რომელიც 2017-ში გაგრძელდება, რომელიც აუცილებლობასაც თქვენ ხედავთ? ჩვენ რამოდენიმე ესე ვიტყოდი პროექტზე შევაჩერებ ყურადღებას, ვინაიდან საკმაოდ ესეთი დიდი აქტივობა ჰქონდა 2016-ში. პირველი ეს იყო, სხვათაშორის პირველი პრეცედენტი იყო, როდესაც ბიზნესის წარმომადგენლები შეხვდნენ სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლებს. ეს იყო 2016 წლის ივნისში. დაახლოებით 40-მდე კომპანია შეხვდა როგორც უზენაესი, ასევე საქალაქო სასამართლო წარმომადგენლებს. ჩვენ და გასაკვირად დიალოგი წარიმართა ძალიან დადებითად და აბსოლუტური, მე ესე ვიტყოდი, გაგებით იმისა, რომ ვთქვათ, როგორც ბიზნესი, ასევე სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები ერთმანეთს ძალიან მარტივად, ძალიან ყოველგვარი გართულების გარეშე უგებდნენ. ეს ნიშნავს, რომ დიალოგი საჭიროა. დიალოგი საჭიროა, დიალოგი აუცილებელია. ჩვენ დღეს ინვესტორთა საბჭოზე მომეცა საშუალება ქალბატონ ნინო გვენეტაძეს და ასევე ქალბატონ თეაწელუწულკიანს გავსაუბრებოდი ამ საკითხთან დაკავშირებით და მომავალი წლის გეგმებში შეიძლება ითქვას, ეხლა ცოტა გადასვლას ვაკეთებ, მაგრამ 2017-ში გეგმავთ დაახლოებით აპრილის ბოლოს კონფერენციის გამართვას, რომელიც იქნება სასამართლო ხელისუფლების და ბიზნესის წარმომადგენლებს შორის. სათაური დაახლოებით ესეთი იქნება: ბიზნესის განვითარება და სასამართლო ხელისუფლება. დიახ, ძალიან საინტერესოა. ბატონ ზვიად, 2017 წელს დაგეგმილი სხვა მიმართულებით რა გეგმები გვაქვს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს? მოდით ინვესტიციებზეც კითხავს და აქვე გავაერთიანებ თქვათ ეკონომიკური ატაშეების საკითხსაც. როგორ ფიქრობთ, ამდენად დაეხმარება საქართველოს ინვესტიციების მოზიდვაში ევროპიდან? ისიც ყველა ჩვენი ღონისძიება, მე გეტყვით, ყველა ჩვენი ღონისძიება, რომელიც სტარდება საზღვარგარეთ, თქვათ ამ შემთხვევაში ევროპის დედაქალაქებში, პრაქტიკულად არის შეთანხმებული და ასეთ მე ვიტყოდი ერთობლივი პროექტად ითვლება საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ერთად. ვინაიდან აი საელჩოების ბაზაზე ბევრი რამ შეიძლება გაკეთდეს. რაც შეეხება ეკონომატაშეს ამ შემთხვევაში ინსტიტუტს, მე ძალიან დადებითად უყურებ, ოღონდ უნდა გავითვალისწინოთ ერთი ამბავი: ვინ დანიშნავს ეკონომატაშეს? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს უნდა იყოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ჩემი ღმართმენით და უნდა იყოს მაღალკვალიფიციური. თუ ესე არ მოხდა, მე გეტყვით, იქნება ერთგვარი ორგულანგი დაქვემდებარების ქვეშ. ეს გამოიწვევს სხვადასხვა გართულებებს, რომელიც მცირე რიცხოვანი საელჩოსთვის საკმაოდ არასასიამოვნო იქნება. კი ბატონო, სად დანიშნავს ბატონო ზვიად, ანუ ის ქვეყნები, საიდანაც პოტენციურად ყველაზე მეტი ფული შეიძლება შემოვიდეს საქართველოში? ეს მნიშვნელოვანია რომ გაიმიჯნოს. რა თქმა უნდა, მოდით ესე ვთქვათ, დაწყებული რეგიონის ქვეყნებიდან, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ასევე ვთქვათ იმ ქვეყნებში, სადაც რეალურად მეტი პოტენცია იმისა, რომ ვთქვათ ინვესტორი შემოვიდეს და ასევე შენი პროდუქციაც გაიტანო. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ თუ კი ეს ვთქვათ გეგმაზომიერად ერთი წლის განმავლობაში მოხდება, ალბათ სასურველია, რომ უმეტეს ქვეყნებში, როგორც ევროპულში, ასევე სხვადასხვა ქვეყნებში დანიშნული ატაშე იყოს, ვინაიდან ეს ერთგვარად ნახეთ საელჩოებს არათანაბარ ვითარებაში ჩააყენებს. თუ კი ერთ საელჩოს ეყოლება, თქვა ამ შემთხვევაში ეკონომატაშე, რა თქმა უნდა, მეორეც მოითხოვს და ითქვის, რომ ეს მისთვის იქნება ხელსაყრელი, რომ უფრო განახორციელოს დადებითად პროექტები. კი ბატონო, ადგილობრივი ბიზნესი და შეხვედრები ადგილობრივ ბიზნესთან, ზოგადად მათი ინფორმირება, თქვა რას გვთავაზობს ევროკავშირის ბაზარი, საექსპორტო პოტენციალი? ვიცით, აი დღეს იყო საუბარი, სხვათაშორის იყო წევრთაკრება, სადაც ავირჩიეთ ჩვენი ბორდის თავმჯდომარე, ესე გახლავთ BP-ს რეგიონალური დირექტორი ბატონი კრიშლიტერი, და სწორედ იქ აღნიშნეთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ შარშანაც ესეც 2016 წლის გეგმებში შედის და შედიოდა უფრო სწორად, რომ მაქსიმალურად მარტივი ენით მიგვეწოდებინა ინფორმაცია რეგიონებში მოღვაწე ბიზნეს კომპანიებისთვის და ბიზნესმენებისთვის, თუ რას ნიშნავს ევროკავშირის ბაზარზე შესვლა და რომ ეს არ არის რაღაც განსაკუთრებულად რთული, ამას უნდა საკმაოდ ისეთი მოტივაცია, მუშაობა და რა თქმა უნდა სერიოზული, თქვათ ამ შემთხვევაში ძალისხმევა, რომ შენი მოგზალებული ნიშა ბაზარზე დაიკავო. რაც შეეხება მომავალი წლის აი ამ გეგმებში შედის ჩვენ თავისუფალი ვაჭრობის აი ამ მიმართულებით
მიმართულებას, თქვა ახსნა განმარტებას, ინფორმაციების მიწოდებას, ექსპერტების დონეზე ვაპირებთ სამი რეგიონი გვაქვს ეხაღებული, აჭარა, იმერეთი და კახეთი, ისე ფაქტიურად შეიძლება ითქვას ერთი ციკლი არის ეს იმ შეხვედრებისა, რომელიც 2016-ში ჩატარდა, რეალურად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ისეთ რა არის დედაქალაქში მეტნაკლებად ინფორმაცია არის, მაგრამ რეგიონებში ეს არის აშკარად ძალიან ნაკლები და ისიც უნდა განვიმართოთ, რომ საბოლოო ჯამში, მე ვერ გეტყვით ახლა ეს როდის იქნება, რამოდენიმე წელიწადში ჩვენ ამ მოგზალებულ ნიშას დავიკავებთ და ამ ნიშაში ლომისწილი ექნება სწორედ აი იმ კომპანიებს, რომლებიც ახლა იწყებენ მოღვაწეობას და შეუძლიათ ნორმალური და საღი პროდუქტი აწარმოონ და გაყიდონ საზღვარგარეთ. სწორედ ამ კომპანიების მოტივაციაზე მინდა კითხოთ. დაინტერესება როგორია, ტენდენცია როგორია მზარდი, ანუ მათაც უნდათ რომ ჩაერთონ ამ პროცესში მაქსიმალურად მეტი გაიგონ სხვადასხვა გზები და სხვადასხვა საშუალებებით, რომელიც არის შეიძლება იყოს უფრო მეტი და კარგია, მაგრამ რაც არის, იმას იყენებს, თქო, კერძო ბიზნესი. იცით როგორ არის, ამას ბოლომდე ვერ იყენებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს გაცილებით თქო, იგივე ბიზნეს ასოციაციის როლი სწორედ ეს არის, რომ უნდა მიაწოდოს ზუსტი ინფორმაცია. აი მაგალითად თქვენ ახსენეთ იტალიის ბიზნეს ფორუმი, ჩვენ დავაგზავნეთ ეს კითხვარი, სადაც სექტორების მიხედვით არის დაყოფილი თუ ის რა ინტერესებს თქო, საშუალო და მცირე მეწარმეს და საკმაოდ დიდი გამოხმაურება მივიღეთ, რომელიც ეკონომიკის სამინისტროსაც და იტალიის ელჩსაც გადაუგზავნეთ, ეს არის დაახლოებით უკვე 40-მდე კომპანია, რომელსაც სურვილი აქვს, რომ იტალიაში პარტნიორი მოძებნოს. მაგრამ ნახეთ რა არის, ეს უნდა იყოს აი კარგად მიწოდებული და ახსნილი, რისთვის მიდის ის იტალიაში. ეს არ არის მხოლოდ იმისთვის, რომ ჩავიდეს, დაესწროს ფორუმს და წამოვიდეს, არამედ მოძებნოს პარტნიორი, რომელთანაც დღეს და ხვალ ეს ერთდღიანი ის არის პერსპექტივა, პროცესი, ეს არის საკმაოდ ისეთი რთული პროცესი, რომ სამომავლოდ მან პარტნიორი გაიჩინოს. რომელიც საოცრად უნდა გაიაროს ნებისმიერმა ადამიანმა, ვისაც მეწარმე, რომელსაც უნდა თქო ევროპის ბაზარზე გადა. ბოლოს იტალიის ფორუმზეც რომ ორი სიტყვით შევეხოთ, ანუ როდის გამართება, თქვით რომ დაინტერესება დიდია და რას ველოდებით რეალურად. ისიც რა არის, იტალიის ბიზნეს ფორუმი ემთხვევა პრემიერ-მინისტრის ოფიციალურ ვიზიტს, რიცხვები ალბათ იქნება პირველი ან ორი მარტი, ჯერ ბოლომდე დაზუსტებული არ არის. ჩვენი და ეკონომიკის სამინისტროს ჩვენ მივაწოდეთ დაახლოებით, როგორც გითხარით, 40-მდე კომპანია, მაგრამ კომპანია წავა დაახლოებით. ისიც რა, შეიძლება ეს რიცხვი დაახლოებით 10-ით კიდე გაიზარდოს და სადღაც 50-ზე ავიდეს. აი დაგზავნელი გვაქვს ეს კითხვარი, დაახლოებით 100 კომპანიას დაუგზავნეთ, შესაბამისად ველოდებით პასუხს, იმიტომ რომ ჯერ კიდე დრო გვაქვს. ასე რომ ჩვენი მხრიდან ამ კომპანიების გაგზავნა, ჩვენი ბიზნეს ასოციაციის მხრიდან, მე ვფიქრობ საკმაოდ საინტერესოა. ისიც რა, ამ 40 კომპანიიდან 200 რო ნახოს თავისი პარტნიორი, ეს უკვე მე ვიტყოდი მცირე, მაგრამ შედეგებზე უკვე შეგვიძლია ბიზნეს კონტრაქტის მარტის გამოშვებებში ვისაუბროთ. დიდი მადლობა ბატონო ზიად, სტუმრობისთვის. ზიად ჭუმბურიძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში.